მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით შემდეგი ვიდეოთი და ეს ვიდეო იქნება განსაკუთრებული, იმიტომ რომ კონორ მაკგრეგორი ბრუნდება. აზერბაიჯანიდან გადმოხვდებით ლას-ვეგასში და გვექნება International Fight Week UFC 329 მთავარი ბრძოლით კონორ მაკგრეგორი მაქს ჰოლოუეის წინააღმდეგ. 5-წლიანი გულაობისა და ლეი-ოფის შემდეგ კონორ მაკგრეგორი როგორც იქნა ბრუნდება და შეებრძოლება მაქს ჰოლოუეის ახლა უკვე ახალ წონაში welterweight-ში. ამ წონაში კონორს აქვს ნაჩხუბარი, ხოლო მაქს ჰოლოუეის ჯერ არ უჩხუბია. სულ ეხლა ხანს lightweight-ში ავიდა და ეხლა უწევს welterweight-ში ასვლა, იმის გამო რომ კონორს ეს წონა უნდა. დრემატჩია ეს ჩხუბი ამ ორ ლეგენდას 2013 წელს აქვთ პირველად ნაჩხუბარი, სადაც კონორი დარჩა გამარჯვებული. ნახოთ მოახერხებს მაქსი რემატჩის აღებას და UFC-ს მეფის დამარცხებას. Main event-ის გარდა სხვა ძალიან მაგარი ჩხუბები გვაქვს ასევე, განსაკუთრებულად მომწონს ამ ქარდის main card-ი, სადაც კომეინი არის ბენუა სენდენისი პედი პიმბლეტის წინააღმდეგ, ასევე ყავს კორი სეთჰენგენი მარიო ბაუტისტას წინააღმდეგ, ბრენდონ როიალი ლონერ კავანას წინააღმდეგ და კინ გრინი ტერენს მაკინის წინააღმდეგ. დავიწყოთ ნელ-ნელა ბრძოლების განხილვა. ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, რომ განსაკუთრებული ქარდია ეს, იმიტომ რომ კონორ მაკგრეგორი ბრუნდება და როცა კონორ მაკგრეგორი ჩხუბობს, არ აქვს მნიშვნელობა, გიყვარს თუ გეზიზღება ეს კაცი, თუ MMA ენთუზიასტი ხარ, აუცილებლად ჩაუჯდები მის ჩხუბს. ზუსტად ამიტომ ვფიქრობ, მინიმუმ ნახევარი მსოფლიო ჩაუჯდება ამ ქარდს. ჩემთვის პირადად იმიტოა განსაკუთრებული, რომ მე როცა ჩხუბების ყურება დავიწყე, მაშინ კონორი თავის პრაიმში იყო 2016-2017 წლებში. ალდოს რო კამარი მოუგო, ედის რო ეჩხუბა, ნეით დიასთან ორი ჩხუბი, ფლოიდთან კროსოვერი ბოქსინგში. თავისუფლად შეიძლება ითქვას, მაშინ აყვავდა UFC და ზუსტად ამ კაცის დამსახურებაა, რომ ეხლა სპორტი ესეთ დონეზეა. ნახდად არ მეგონა ამ სიტყვებს თუ ვითხოვდი და კონორის ჩხუბს განვიხილავდი, სულ რაღაც მართალია 4-5 თვეა რას დაწყებული მაქვს ეს ჩემი განხილვების ვიდეოები, მაგრამ მართლა არ მეგონა თუ მომეცემოდა საშუალება, რომ ჩემს YouTube არხზე განმეხილა კონორის ჩხუბი. მართალია ეს ის კონორი არ არის, ვინც მე მახსოვს და ვინც ესე მიყვარდა, მაგრამ თავისი ისტორიით ეს კაცი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მებრძოლია. პრაიმ კონორის ჩხუბის ვიდეოებს და სხვადასხვა ინტერვიუებს დღემდე უყურებ. ძალიან მიხარია ის, რომ კონორ მაკგრეგორის ჩხუბი მექნება განხილული და იქნება ეს ჩემს YouTube არხზე. არ ვაპირებ გაჩერებას, რასაც ვაკეთებ, კიდე დიდი ხანი გავაკეთებ, დიდი ხანი გადავიღებ ვიდეოებს და ძალიან მიხარია, რომ კონორ მაკგრეგორის ჩხუბი ერთი მაინც განხილული მექნება. ვფიქრობ, რომ ამ კაცს დიდი დრო არ აქვს დარჩენილი, ეხლას 5 წლის მერე ბრუნდება. კი აქ ნათქვამი, რომ მეორე ჩხუბიც აქვს უკვე კონტრაქტში და დაჟე ისიც თქვა, რომ შეიძლება ამ წელსვე იჩხუბოს მეორე. არ ვიცი რამდენად რეალურია ეგ, მაგას არ ჩავყვები ძალიან, მაგრამ აშკარად ეხლა ჩხუბობს დღევანდელი დღის თარიღით 9 დღეა დარჩენილი ჩხუბამდე. ჯერჯერობით ყველაფერი წესრიგშია, არც ერთი მებრძოლი არ ჩახსნილა და იმედია მივახწევთ ბრძოლის დღემდე და ჩატარდება ეს ჩხუბი. შეგახსენებთ, რომ დავალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ არ გაქვთ გამოწერილი და დამიწერეთ კომენტარები. სანამ უშუალოდ UFC 329-ს მივადგები, ტრადიციულად წინა კვირას ჩავხედოთ თუ რა როგორ იყო, მოკლედ ვიტყვი, ბევრს არ ვილაპარაკებ, მინდა პირდაპირ UFC 329-ზე გადავიდე. აზერბაიჯანის ქარდს რაც შეეხება, 8-5-ზე წამოვიდა პიკები. საკმაოდ რთული ქარდი იყო ჩემთვის და ჩემი პრედიქშენებისთვის. ბევრი ჩხუბისი არ წამოვიდა, როგორც მეგონა, მაგრამ შევეცდები ამ კვირისთვის UFC 329-ისთვის მქონდეს უფრო კაი პიკები და უფრო მეტი ჩხუბი გავამწვანო. მივოდექით მოკლედ UFC 329-ის მთავარ ბრძოლას. კონორ მაკგრეგორი მაქს ჰოლოუეის წინააღმდეგ, კონორი ბრუნდება 5 წლის შემდეგ, 5 წლის წინ ბოლოს იჩხუბა დასტინ პორიესთან, ალბათ ყველას გახსოვთ, პირველ რაუნდში ფეხი მოიკეხა კონორმა და იმის შემდეგ 5 წელია თითქმის არაფერი გაუკეთებია. ეხლა დაბრუნდა და როგორც თქვა, ბოლოს რაღაცა 6 თვეა ვარჯიშობს. მანამდე რასაც აკეთებდა, ყველამ კარგად ვიცით. იმის შემდეგ რაც ფეხი მოიტეხა პორიესთან, PED-ზე შეჯდა, ანუ სტეროიდებზე იყო, გაიბერა, გახსოვთ ალბათ მაგდროინდელი კონორი, რამხელა იყო, რაჯანზე მოვიდა, კუნთური მასა მოემატა. კუნთური მასა კი არა, თავის გაზრდილი ქონდა, იმ ხელა იყო მაშინ. ეს ის პერიოდია, აი Roadhouse-ი რო გადაიღო, იმ კინოში თუ გაქვთ ნანახი რაჯანზეა, ესე გორილასავით დადის. იმის შემდეგ კიდე 1000 ამბები, 1000 გულაობა გადაიტანა კონორმა. რაღაც პონჩი მგონია, რომ ვერც გააკრიტიკებ ამ ხრივ ამ კაცს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანია ეხლა, უამრავი ფული აქვს. თავის კარიერის განმავლობაში სულიც ახდა, რომ მინდა ძალიან ბევრი ფული ვიშოვო, წავიდე და ვიგულავო და ესეც გააკეთა. მოინდომა ეხლა დაბრუნება, ბრუნდება 2026 წელს. აქამდე 2 წლის წინ იყო კიდე ჩენდლერთან როცა ჰქონდა ჩანიშნული ჩხუბი. არ მოხერხდა ეგ ჩხუბი, რაღაც ტრავმა მიიღო მაშინ კონორმა
გახსოვთ ალბათ TAF-ში მიიღეს მონაწილეობა, ხნელები იყვნენ კონორი და ჩენდლერი, დაგეგმილი იყო ეგ ჩხუბი, მაგრამ არ მოხერხდა და ეხლა ბრუნდება მაქს ჰოლოუეისთან. გადავხედე კონორის ბოლო 2 ჩხუბს დასტინ პორიესთან, ანუ სულ 3 ჩხუბი აქვს პორიესთან. პირველი აქვს მოგებული ადრე ძალიან 2014 წელს და შემდეგ რემატჩი და ტრილოგია წააგო. ორივე ჩხუბი იყო 2020 ორივე ჩხუბი იყო 2021 წელს და ამ ორივე ჩხუბში პორიესთან დავინახე კონორის ასე ვთქვათ რეგრადირება. მართალია ტექნიკა და ძალა ისევ ადგილზეა კონორის, მაგრამ აი ის მუმენტი, რაც კონორს ჰქონდა, რაც პრაიმ კონორს ჰქონდა, რეაქცია რითიც გამოირჩეოდა, დარტყმს რო ცილებდა და მე აქეთ თვითონ უსვავდა ედი ალვარესთან ფინის სიკვენსი რო ავიღოთ, პირდაპირ რო იცილებს და მე თავის 1-2-ს რო უსვავს ულამაზესად. ეხლა უკვე ბევრად დიდია მასაში, ასაკიც უფრო მეტი აქვს და ზუსტად მაგიტო გაირჩია ველთერვეითი რო ბევრი არ დაიკლოს ზონა და რა თქმა უნდა მაქს ჰოლოუეისაც რო შესთავაზებდნენ კონორთან ჩხუბს. არ აქვს მნიშვნელობა რა წონა იქნებოდა, მაქსიც აუცილებლად დათანხმდებოდა და დათანხმდა კიდევაც. სულ რო ყველაფერს თავი გავანებოთ, კონორთან ერთი ჩხუბი ნიშნავს იმას, რომ დანარჩენი ცხოვრება აწყობილი გაქვს, იმხელა თანხებზეა საუბარი კონორთან ჩხუბის დროს. ზუსტად ეს იყო იმის მიზეზი, რომ კონორის კარიერაში საერთოდ ყველა მებრძოლს უნდა მასთან ჩხუბი და ეხლას თუნდაც ყველა როცა რაღაც დონეს მიაღწევს საერთოდ ყველა ახსენებს ხოლმე კონორის სახელს. უშუალოდ კონორის ამ ჩხუბს რაც შეეხება, ნადადავ ვფიქრობ, რომ კონორს რაღაც წარმატება იქნება თავისი დაბრუნების შემდეგ, მით უმეტეს მაქს ჰოლოუეისთან, რომელიც ტოპ დონეზე ჩხუბობს. თუნდაც ეს 5 წელი რო ავიღოთ, რაც კონორი წასულია, მაქს აქვს 7 ჩხუბი ჩატარებული და რა მებრძოლებთან აქვს ჩატარებული, რა დონეზე ჩხუბობს, ილიასთან აქვს ჩხუბარი, კეიჯისთან, ვოლკანოვსკისთან. პორიე გაუშვა აგერ ახლა პენსიაზე და ბოლოს ჩარლზ ოლივეირას ეჩხუბა. მართალია აქვს წაგებები, მაგრამ აქტიურია და უმაღლეს დონეზე ჩხუბობს. ბოლოს აქვს წაგება ჩარლზ ოლივეირასთან, მაგრამ ჩარლზმა მოუგო ერთპიროვნულად გრეპლინგით. ნახდად არ ვფიქრობ, რომ კონორი ამ ჩხუბში მოახერხებს და შეძლებს თავისი გრეპლინგის წარმოჩენას მაქსის წინააღმდეგ. მართალია სხვათა შორის პირველ ჩხუბში ეჭიდავა მაქს და ძირს ყავდა რაღაც მომენტებში, მაგრამ მაშინ მაქსი ბავშვი იყო, კონორი კი თავის ლეგენდარულ ხანას იწყებდა. სულ სხვა კონორ მაკგრეგორი ყავდა მაშინ, სულ სხვა მაინდსეტით და მაქსი, როგორც თქვი, თავის კარიერის დასაწყისში იყო. ეხლა ბევრად კარგი მებრძოლია, ბევრად შეცვლილია, ბევრად განვითარებულია. კონორი კი ჩვეულებრივად შეიძლება ითქვას, რომ ეხლა რეგრადირებულია. მაქს აქვს ერთი წაგება ილიასთან ნოკაუტით, მაგრამ ეს ილიას შეუძლია ნებისმიერი ადამიანის გათიშვა. მოგებებზეც რო ვილაპარაკო ცოტა, როგორც თქვი, ბოლოს აქვს დასტინ პორიესთან მოგებული 5 რაუნდიანი დესიჟენი. ზუსტად იმ პორიესთან, რომელმაც ბოლო 2 ჩხუბი მოუგო კონორს. პირველ რაუნდში გადაუარა მაქსმა, ნოკდაუნიც მიცა, მეორე რაუნდში ცოტა გაუჭირდა და მეორე რაუნდი პორიემ მოუგო, მაგრამ საბოლოო ჯამში 5 რაუნდიდან 4 რაუნდი წამოიღო მაქსმა. იმის წინ გეიჯისთან ალბათ ყველას კარგად გახსოვთ UFC 300-ზე მეხუთე რაუნდში ერთი წამი რო იყო დარჩენილი, როგორ გათიშა გეიჯი, მანამდე ყველა რაუნდი მოუგო და ბოლოს მიათიშა კორეან ზომბისთან, ასევე უმაგრესი ფინიში და მოკლედ თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მშვენიერ ფორმაშია მაქსი. თუნდაც ამ წონაში ველთერვეითში ვფიქრობ, რომ მაქს აქვს ძალიან ბევრი გზა, რომ დარჩეს გამარჯვებული. ვფიქრობ, კონორის ერთადერთი გზა ამ ჩხუბში იქნება, რომ თავიდანვე რამე მოუხერხოს მაქს, რამე გაარტყას და დაანოკაუტოს. სხვა შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მაქსი ტექნიკურია, უფრო გამძლეა. ერთი ნოკაუტით წაგება კი აქვს ილიასთან, მაგრამ სანამ ილია გათიშავდა, მაქსი ითვლებოდა, მაქსის ყბა ითვლებოდა ერთ-ერთი საუკეთესო UFC-ში საერთოდ. უამრავი 5 რაუნდიანი ჩხუბი აქვს ნაჩხუბარი და ზუსტად იმ ფეისით ჩხუბობს მეხუთე რაუნდში, როგორც პირველში. კონორს კი თავის კარიერაში ეგ პრობლემა სულ ჰქონდა ხოლმე, რაც უფრო დრო გადიოდა, მით უფრო იღლებოდა ხოლმე და აქაც ვფიქრობ, რომ თავიდანვე პირველივე რაუნდში თუ რამე არ მოუხერხა და რამე ისეთი არ ჩაუსვა კონორმა და არ მიყვა და არ გათიშა,
ვფიქრობ, რომ უბრალოდ შანსი არ აქვს მერე რა. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, ეხლა 2.73 აქვს კონორს, ანდერდოგია რა თქმა უნდა, მარკს ჰოლოვეის აქ 1.44, მაქსის ეს კოეფიციენტი ნაჩუქარი მგონია. საბოლოო დრო შევაჯამო და ჩემი პრედიქშენი ვთქვა. ვფიქრობ, რომ მაქს ჰოლოვეი ნელ-ნელა აუკრიფავს და სადღაც მესამე-მეოთხე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტით დარჩება გამარჯვებული. გადავიდეთ შემდეგ ბრძოლაზე, ამასობაში დაგვათენდა თან. Main event-ი გვაქვს ბენუა სენ-დენისი, პედი პიმბლეტის წინააღმდეგ. Lightweight-ის ძალიან საინტერესო ჩხუბი. ბენუა სენ-დენისი ახლა ნომერი მე-7-ია რანკინგებში, ხოლო პედი მე-8 არის. როგორც გახსოვთ, პედიმ ბოლო ჩხუბი ინტერიმ კამარზე იჩხუბა იანვარში გეიჯის წინააღმდეგ. დამარცხდა იმ ჩხუბში 5 რაუნდიანი დესიჟენით. არ იყო ახლო ჩხუბი, საჯებმა ბევრად ახლო გამოაჩინეს ქულების მხრივ, ვიდრე იყო. გადაუვარა გეიჯიმ, თავისუფლად შეიძლება ითქვას, უბრალოდ ვერ დააფინიშა, დანარჩენი ყველაფერი უკნა. პედიმ კი ჩემი აზრით მაგ ჩხუბში გამოაჩინა თავისი ძალიან დაბალი IQ, მე-5 რაუნდამდე საერთოდ ტეიქდაუნი არც უცდია გეიჯისთან. დგომში ედგა ძირითადად, არ ვიცი რის იმედი ჰქონდა დგომში რო ეჩხუბებოდა ესე გეიჯის და როგორც მოსალოდნელი იყო დგომში გადაუარა გეიჯი. ჰქონდა პატარ-პატარა შანსები პედის, გეიჯიც არ გამოიყურებოდა იმ ჩხუბში ძალიან კარგად. ამ ჩვენ ახალ ჩხუბში ეხლა ბენუასთან პედის რაც აქვს, ბევრი რაღაცის აღება შეიძლება იმ ჩხუბიდან. უпростоრად ბევრ რაღაცაზე დაფიქრება, პედის ძალიან დაეხმარება თავისი გრეპლინგი. ვფიქრობ სუფთა გრეპლინგში, ანუ ჯიუ-ჯიტსუში მიწაზე, პედის ექნება უპირატესობა, მგონია რომ უფრო უკეთესი ჯიცერია. სუფთა ჭიდაობით უფრო ბენუას მივცემდი უპირატესობას, თუმცა ბენუას ჭიდაობაც არ მომწონს ძალიან წინა ჩხუბში დენ ჰუკერთან. ძალიან ცუდად შედიოდა, ანუ ენტრენსები ტეიქდაუნისთვის ძალიან ცუდი აქვს, თავს ტოვებს ღიას ცუდად. დენ ჰუკერიც ძალიან ბევრჯერ ცდილობდა კისრის აღებას და პრობლემებს უქმნიდა ამ ხრივ ბენუას. ხოლო სტრაიკინგს რაც შეეხება დგომში ვფიქრობ, ბენუას აქვს უპირატესობები, პედის სტრაიკინგი მე ძალიან არ მომწონს. ტექნიკურად ძალიან დაბალი დონის სტრაიკინგი აქვს, მაგრამ აქვს ისეთი რაღაცეები და აკეთებს ისეთ რაღაცეებს ჩხუბში, რასაც წარმატება მოაქვს მისთვის. ბენუას სტრაიკინგიც არ ბრწყინავს ესე ტექნიკურად, მაგრამ ვფიქრობ ძალაში აქვს უპირატესობა ბენუას ამ ჩხუბში პედის წინააღმდეგ და უფრო ფეთქებადია. რო ჩავხედოთ ბენუას წინა ჩხუბებს, ყველა ჩხუბი მისი თითქმის ყველა სანახაობრივია ძალიან. ყოველთვის აკეთებს თავის მაქსიმუმს, ყოველთვის წინ მიდის და ყოველთვის ცდილობს რომ დააფინიშოს თავისი მეტოქე. და ეს თუ არ გამოსდის, აქეთ ფინიშდება ხოლმე. ნახეთ ჩვენ მისი ორი წაგება, ორი ბოლო წაგება რაც აქვს დასტინ პორიესთან და რენატო მოიკანოსთან. პორიემ მაშინ დგომში გათიშა 2024 წელს და მოიკანო უბრალოდ ძირს აკონტროლა პირველი რაუნდი, ჩაიყვანა ძირს, შეაჯდა და ground and pound-ით ძალიან დიდი ზიანი მიაყენა მეორე რაუნდის ბოლოს. ისეთი ზიანი ჰქონდა უკვე ბენუას რომ უბრალოდ საჯებმა გააჩერეს. აღარ მისცეს საშუალება გაეგზელებინა იმ ხელად ზიანი ჰქონდა თვალზე. ამ ბოლო მარცხის შემდეგ 4 ჩხუბი ზედიზედ აქვს მოგებული ბოლო სადღაც 1 წლის განმავლობაში. კაილ პროპელექს მოუგო, ეს ისეთი არაფერი მოგება არაა. მაურისიო რუფისთან აქვს, ეს ძალიან მაგარი მოგებაა, რუფის ერთადერთი წაგებაა UFC-ში. ვფიქრობ მომავალშიც ბენუა ამ მოგებით ძალიან იამაყებს, იმიტომ რომ რუფი მართლა მაღალი დონის მებრძოლია და ვფიქრობ ბევრს მიაღწევს. ბენიელ დარიუში პირველ რაუნდში უგონოდ გათიშა 16-3-ში და ბოლოს დენ ჰუკერი მეორე რაუნდში დააფინიშა TKO-ით. ბენუას და პედის სკილებზე ვილაპარაკე, ეხლა ვიტყვი ჩემ აზრს როგორ მგონია რომ განვითარდება ეს ჩხუბი. ვფიქრობ რომ დგომში და მიწაზეც ვნახავთ აუცილებლად ამ ჩხუბს. უფრო ტეიქდაუნებს ვფიქრობ რომ ბენუა შეეცდება. რაღაც მომენტში ჩაიყვანს პედის ძირს, მაგრამ ვფიქრობ რომ პედის აქვს იმდენი სკილები, რომ დასვიპოს და შემოუტრიალდეს, აქეთ აღმოჩნდეს თვითონ ზევიდან, ან თუნდაც დაუჭიროს კისერი ბენუას ფეხში შესვლის დროს, ზუსტად ისე როგორც ჰუკერი აკეთებდა და შემდეგ შეტევის მაგივრად დაცვაზე გადაატანინოს ბენუას ყურადღება. ასევე დგომში რეალურია რომ ძალიან ყრუ გაცვლები ვიხილოთ, იქიდან გამომდინარე თუ რა სტილის მებრძოლები, რა სტილის სტრაიკერები არიან ეს ორი მებრძოლი. რატომღაც ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი მსგავსი გაცვლები იქნება, როგორც გრეპლინგში, ასევე დგომში. არ ვფიქრობ რომ თავიდანვე რომელიმე მებრძოლი დაფინიშდება და ზუსტად ამიტომ მგონია რომ დიდი შანსი გვაქვს დესიჟენამდე მივიდეს ეს ჩხუბი. ცოტა მიჭირს ესე რომელიმე მებრძოლის ფიქის გაკეთება. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, ბენუას 1.68 აქვს ახლა კოეფიციენტი, პედი 2.13-ით არის ანდერდოგი.
რეალურია კოეფიციენტები, მაგრამ როგორც თქვი, ცოტა ძნელია ჩემთვის რომელიმე მებრძოლის არჩევა, ზუსტად ამიტომ ვიტყვი, რომ ეს ბრძოლა გაგრძელდება 1.5 რაუნდზე მეტი. 1.60 აქვს კოეფიციენტი ჩემთან 1.5 რაუნდზე მეც და ყველაზე safe pick-ი ამ ჯგუფში ზუსტად ეს გონია, ზუსტად ამიტომ 1.5 რაუნდზე მეტი იქნება ჩემი pick-ი. გადავიდეთ შემდეგ ჯგუფზე, შემდეგი ჯგუფი გვაქვს ბენთემოითებში კორი სენთჰენგენი, მარიო ბაუტისტას წინააღმდეგ. ძალიან მაგარი ჯგუფი, ძალიან აღფრთოვანებული ვარ ამ ჯგუფით. ვფიქრობ კონორი ჰოლოვეის შემდეგ ეს ჯგუფი არის საუკეთესო ამ კარდზე. MMA hardcore ფანები ვინც ხართ, დამეთანხმებით ალბათ, რომ ეს ჯგუფი არის ამ კარდის ბენგერი. რა თქმა უნდა, კონორი ჰოლოვეის ჯგუფს ვერ გადაასწრებდა, მაგრამ მაგის შემდეგ ეს ჯგუფი ამ კარდზე უდაოდ საუკეთესოა. ბევრმა არ იცის, მაგრამ ეს ჯგუფი არის რემატჩი 2019 წელს აქვთ ნაჩხუბარი კორის და მარიოს ერთმანეთში. ეს იყო მაშინ მარიო ბაუტისტას დებიუტი UFC-ში და კორი სენთჰენგენი დარჩა გამარჯვებული. პირველ რაუნდში მოუგო არმბარით. ძალიან დიდი დროა დამეთანხმებით, 7 წელია სადღაც გასული იმის შემდეგ და საერთოდ სხვა მებრძოლები იყვნენ. განსაკუთრებით მარიო ბაუტისტა UFC-ში მისთვის მაშინ ეს იყო მისი დებიუტი, ძალიან ახალგაზრდა იყო, ძალიან გამოუცდელი იყო. ვფიქრობ იმის შემდეგ ბევრად განვითარებულია, ვფიქრობ მეტად განვითარებულია დაჟე ვიდრე კორი სენთჰენგენი. კორი მაგ წლის შემდეგ უკვე საკმაოდ მაღალ დონეზე ჩხუბობდა, უკვე ჩხუბები აქვს ალჯოსთან, მარლონ მორაესთან, ფრენკი ედგართან ჩატარებული, ხოლო მარიო ბაუტისტა დაბალ დონეზე ჩხუბობდა და ნელ-ნელა განვითარდა. ეხლა თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ სადღაც ერთ დონეზე არიან. რა თქმა უნდა, კორის უფრო მაღალ დონეზე აქვს ნაჩხუბარი და უფრო მაღალი დონის მეტოქეებთან აქვს ასევე ნაჩხუბარი, თუნდაც ბოლო ჩხუბი კამარზე აქვს მერაბთან, იმის წინ კიდე აქვს ერთხელ პიტერიანთან ნაჩხუბარი კამარზე, რა თქმა უნდა, ორივეჯერ დამარცხებულია, მაგრამ ძალიან ბევრს ნიშნავს, ორჯერ კამარზე ჩხუბი არ არის პატარა საქმე და სხვა სახელებსაც რო ჩავხედოთ, დევისონ ფიგირედო, უმარ ნურმაგომედოვი, მარლონ ვერაი, სონგიადონგი, TJ დილაშო, ბევრად მაღალი დონის მეტოქეები ყავდა კორის ვიდრე მარიოს, თუმცა ვფიქრობ, რომ კორი სენთჰენგენმა თავის პიკს მიაღწია და თავისუფლად ვიტყვი, რომ ან გაჩერებულია ეხლა რაღაც დონეზე, ან შეიძლება ითქვას, რომ ნელ-ნელა ქვემოთაც ჩამოდის, ხოლო მარიო ბაუტისტას რაც შეეხება, ვფიქრობ ნელ-ნელა მაღლა ადის და ეხლა ისეთ დონეზეა, რომ კიდევ უფრო და უფრო მაღლაა. მე პირადად ეხლავე ვიტყვი, რომ მარიო ბაუტისტა ძალიან მომწონს, ჩემი საერთოდ ერთ-ერთი საყვარელი მებრძოლია. ვფიქრობ, რომ ეს ბიჭი ძალიან ბევრს მიაღწევს ამ წონაში. ბოლო ჩხუბი ვინისიუს ოლივეირასთან აქვს მოგებული. ძალიან მაგარი სკილები აჩვენა, განსაკუთრებულად გრეპლინგ სკილები. მეორე რაუნდში დააფინიშა rear naked submission-ით და ბოლო სიკვენსი რაც იყო, რაც გაუკეთა ვინისიუს, არის აი სუფთა იდეალური ჯიუ-ჯიტსუს უმაღლესი დონე. ვინისიუს ოლივეირას საერთოდ არ არის ხელწამოსაკრავი მეტოქე, აგერ თუნდაც 2 კვირით წინ ვნახეთ, სულ რაღაც 2 კვირით წინ ვნახეთ მისი ჩხუბი. ავიდა ერთი წონით მაღლა და ანდრე ფილი მეორე რაუნდში მშვენივრად დააფინიშა. მაგ ჩხუბის წინ უმარ ნურმაგომედოვთან აქვს ნაჩხუბარი. წაგებული აქვს 3 რაუნდიანი დესიჟენით, თუმცა მეორე რაუნდის დასაწყისში ულამაზესი მუხლით მისცა ნოკდაუნი მარიო ბაუტისტამ უმარს. ვერ მოახერხა მართალია მისი დაფინიშება, ვეღარ მიყვა. ისეთი დაღლილი იყო ჩხუბი რომ მორჩა უმარ ნურმაგომედოვი, ალბათ გახსოვთ, თუ გაქვთ ეგ ჩხუბი ნანახი, მიკროფონი რომ ისეს ძლივს ლაპარაკობდა, საერთოდ კანცი ქონდა გაძრობილი. მარიო ბაუტისტა კი მშვენივრად გამოიყურებოდა, ბევრად უფრო ფრეშ მებრძოლი იყო ვიდრე უმარი. 5 რაუნდიანი რო ყოფილიყო ეგ ჩხუბი, ვფიქრობ, ბევრი რაღაც შეიცვლებოდა მე-4, მე-5 რაუნდში. ამით იმის თქმა მინდა, რომ ძალიან მაღალი დონის ათლეტია მარიო ბაუტისტა, ძალიან გამძლე არის, ძალიან კაი კარდიო აქვს, დომშიც კარგად ჩხუბობს და როგორც თქვი, გრეპლინგის სკილები აქვს ძალიან მაღალი დონის. უმარ ნურმაგომედოვის ჩხუბის წინ ფეჩი მიქსი ყავს დამარცხებული, სადაც უდიდესი ანდერდოგი იყო, ფროჩეკი გაუკეთა ფეჩის, იმის წინ ჯოზე ალდოსთან აქვს სპლიტ დესიჟენი, რიკი სიმონი ყავს დამარცხებული, დეიმონ ბლეკში არის და კიდევ 4 ჩხუბი აქვს იმის წინ მოგებული. ვარჯიშობს MMA-ლებში, შონომალის გუნდელია, კიდე მარკუს მაგი, ცნობილი სახელი ვინც არის მაგ დარბაზიდან UFC-ში მიჩხუბობს, რაც იმას ნიშნავს, რომ მშვენიერი სპარინგ პარტნიორები ყავს მარიოს, ხოლო კორის რაც შეეხება, კორის თავისი დარბაზი აქვს გახსნილი, სადაც
სტრაიკინგის მასწავლებელია თვითონ და როგორც ვიცი, ასევე გრეპლინგის მასწავლებელია ბავშვებისთვის. ამ ამბავში ვფიქრობ მარიო ბაუტისტას სპარინგ პარტნიორების დონე უკეთესია და უკეთეს ვარჯიშს იღებს ვიდრე კორი სენჰეგენი. კორი სკილებს რაც შეეხება, უფრო სტრაიკერია, უფრო კიკერია ვიდრე მოკრივე. კიკები აქვს, მუხლს იყენებს, ფრინავ მუხლს იყენებს ძალიან, მაგრამ ჭიდაობაც აქვს და გრეპლინგიც მშვენიერი აქვს. თუნდაც მარიო ბაუტისტა თავის პირველ ჯგუფში ძირსაჯობა ანბარით დაამარცხა ხელის მტკივნეულით. ძირითადად მაინც დგომში ცდილობს, რომ დააზიანოს თავისი მეტოქე და დააფინიშოს, მაგრამ გვაქვს ნანახი კორი სენჰეგენის ისეთი ჯგუფები, სადაც სულ მძიმე ჭიდაობით აქვს მოგებული, მაგალითად რობ ფონტს 3 რაუნდი ეჭიდავა და ისე მოუგო. რობ ფონტი არის სტრაიკერი ერთპიროვნულად და ground skill-ები ძალიან დაბალი დონის აქვს, ძალიან ჭკვიანურად მიუდგა ამ ჯგუფს კორი, ასევე მარლონ ვერასთან აქვს ჩიტოსთან მოგებული, სადაც ძირითადად იქაც იმ ჯგუფშიც ჭიდაობდა. ბოლოს ამ ჯგუფიდან 2 წაგება აქვს კორის, მერაბთან წააგო ბოლო კამარზე, იმის წინ ფიგერედოს მოუგო მეორე რაუნდში, თუმცა ძალიან ფლუკ მოგება იყო, ჩემი აზრით, ტრავმა მიიღო იქ დევისონმა. იმის წინ უმარ ნურმაგომედოვთან დესიჟენი წაგებული აქვს, ძალიან მსგავსად როგორც მარიო ბაუტისტას, მერაბმაც თავისი ჭიდაობით მოუგო ძირითადად. შეიძლება ითქვას მარიოსას და კორისაც ასე ვთქვათ, უჭირთ ესეთ მძიმე მოჭიდავეებთან, როგორიც მერაბი და უმარი არიან. რაღაც მომენტში დაანოკდაუნა მერაბმა კორი სენჰეგენი, რასაც ხშირად ვერ ვხედავთ ხოლმე და ძალიან გასაკვირი იყო. სულ აი ამდენი აკლდა მერაბს, რომ დაეფინიშებინა. ცუდად ჩანს ეს ჩემი აზრით კორისთვის, თან მით უმეტეს მერაბისგან, როცა მერაბი არ გამოირჩევა ესე თავისი მძიმე ხელებით. მართალია იმ ჯგუფში სხვა ფაქტორი იყო, მაშინ კორი ძირითადად მერაბის ტეიქდაუნებზე ფიქრობდა და საერთოდ გადატანილი ჰქონდა თავისი ყურადღება ტეიქდაუნ დიფენსზე, თუმცა ვფიქრობ მაინც აღსანიშნავია ეს ფაქტორი, როგორც თქვი, ვფიქრობ, რომ კორი თავის პიკში იყო უკვე და ეხლა ნელ-ნელა თან ასაკში შედის, 34 წლისაა. ძალიან მომწონს მარიო ბაუტისტა ამ მატჩაპში, თან მარიო ბაუტისტა უკვე რამდენიმე ჯგუფია კორის სახელს იძახის, უნდა რომ ეჭუბოს, რემატჩს ითხოვს თავის ბოლო ჯგუფში, როცა მოუგო ვინისიუს ოლივეირას ინტერვიუებში ძირითადად მარტო კორიზე ლაპარაკობდა, ანუ უნდოდა ეს ჯგუფი, ხოლო კორი ძირითადად ყურადღებას არ აქცევდა, კორი ძირითადად შონომალის სახელს იძახდა და შონომალისთან უნდოდა ჯგუფი. მიიღო მოკლედ ეხლა მარიომ რაც უნდოდა და ეჭუბება კორის, თავისი სანატრი რემატჩი ექნება და ვფიქრობ, რომ ამ ჯგუფისთვის მარიო ბაუტისტა უფრო მოტივირებულია ვიდრე კორი სენჰეგენი. ვფიქრობ, ეს ჯგუფი არ წარიმართება მსგავსად როგორც პირველი ჯგუფი წარიმართა. ძალიან მომწონს მარიო ბაუტისტას შანსები ამ ჯგუფში. ვფიქრობ, თანაბარი ჯგუფი იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში მარიო ბაუტისტა აიღებს რევანშს და დარჩება ამ ჯგუფში გამარჯვებული. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, კორი სენჰეგენს აქვს 1 და 68 კოეფიციენტი, ხოლო მარიო ბაუტისტას 2 და 13 და ჩემი პიკი იქნება, რომ მოახერხებს მარიო ბაუტისტა აიღებს რევანშს და დაამარცხებს ამ ჯგუფში კორი სენჰეგენს. უფრო დესიჟენისკენ ვიხრები გადაწყვეტილებით, მაგრამ ფინიშიც საერთოდ არ გამოგვირდება. გადავიდეთ შემდეგ ჯგუფზე, რაც გვაქვს ბრენდონ როივალი, ლონერ კავანას წინააღმდეგ, ფლაივეითებში ჩავდივართ. ლონერ კავანა 10-1-ზე ბალანსით, ახალგაზრდა 27 წლის მებრძოლი, რომელსაც 1 წაგება აქვს, მხოლოდ და მხოლოდ, რომელიც მოდის ჩარლზ ჯონსონთან, წინა წელს ააგო სხვათა შორის. მეორე რაუნდში დაფინიშდა მაშინ ჩარლზ ჯონსონთან, პირველი რაუნდი მშვენივრად იჩხუბა, ყველაფერი გაუკეთა ჩარლზ ჯონსონს პირველ რაუნდში, იჭიდავა კიდევაც, ძირსაც გააკონტროლა, დგომშიც უტარებდა ძალიან მაგარ დარტყმებს, მაგრამ რაღაცნაირად დაიღალა მეორე რაუნდში და 1 მარჯვენა ჰუკი ჩაუსვა ჩარლზ ჯონსონმა და ეს საკმარისი იყო, რომ დაემთავრებინა. იმის შემდეგ ძალიან უცნაურად მისცეს შანსი ლონერ კავანას ბრენდონ მორენოს წინააღმდეგ მთავარ ჯგუფში მექსიკაში 100 ალმაბაევთან დაეჭუბა ბრენდონ მორენოს, ამოვარდა 100 ტრავმის გამო და შორტ ნოუთისზე ჩაუხტა ლონერ კავანა და ჩემდა ძალიან გასაკვირად 5 რაუნდიანი ჯგუფი მოუგო ბრენდონ მორენოს. მეგონა ძალიან ადრე იყო კავანასთვის ეს ჯგუფი, თან მით უმეტეს ესეთი მარცხის შემდეგ ეგრევე ესეთი მაღალი დონის ჯგუფი მისცეს. დამიმტკიცა ლონერ კავანამ მაგ ჯგუფში საპირისპიროდ ყველაფერი. ძალიან მაგარი ჯგუფი იჭუბა, 5 რაუნდი დაშალა ბრენდონ მორენო. თან მექსიკაში, სადაც ზღვის დონიდან მაღალზე უწევთ მებრძოლებს ჯგუფი, ჩავიდა მოკლედ შორტ ნოუთისზე
და 5 რაუნდი ისე ეჭუბა, ოდნავ იყო დაღლილი მეხუთე რაუნდში რა, ძალიან გასაკვირი იყო ჩემთვის. ძირითადად თავისი გეგმა ლეგ კიკებზე ჰქონდა აგებული ლონერ კავანას და მაგრამ მუშაობდა, მართლა ძალიან მაგარი გეგმით იყო. დაუზიანა მორენოს ფეხები და დაშალა ნელ-ნელა დგომში. ბრენდონ როივალს რაც შეეხება, ბევრად გამოცდილია, ვიდრე კავანა, ასაკითაც უფრო დიდია, 23 წლისაა, 17-9-ზე აქვს ბალანსი. UFC-ში არის 2020 წლიდან, აქვს ამ წონაში უმაღლეს დონეზე საერთოდ ყველასთან დაჭუბარი. რო ჩავხედოთ მის კარიერას, ვნახავთ სახელებს: კაიკარ ფრანსი, ბრენდონ მორენო, ალექსანდრე პანტოჟა, მათ შნელი, მათეუს ნიკოლაუ, პანტოჟასთან მეორეჯერ ბრენდონ მორენო, ტაცურო ტაირა, ჯოშუა ვანი და ბოლოს მანელ კაპეს ეჭუბა. ეხლა კავანას ეჭუბება და დარჩება ალბათ 2 კუჩი და დახურავს ამ წონას მართლა. ბოლო 2 ჯგუფი წაგება აქვს, მაგრამ როგორც თქვი, უმაღლეს დონეზე მანელ კაპემ დააფინიშა პირველივე რაუნდში ბოლო ჯგუფში და იმის წინ ეხლანდელ ჩემპიონთან ჯოშუა ვანთან აქვს 3 რაუნდიანი ომი მოგებული. 2025 წლის 28 ივნისი იყო და ეს ჯგუფი საერთოდ არის Fight of the Year, საუკეთესო ჯგუფი წლის UFC-სგან აღიარებული, ძალიან back-to-back fight-ი იყო. საბოლოო ჯამში ვანმა აუკრიფა და ბოლოსკენ უკვე ძალიან მაგრად ცემა. ბრენდონ როივალი არის მებრძოლი, რომელიც სულ წინ მიდის, ფეთქებადია, საერთოდ ყველაფერს აკეთებს, როგორც დგომში, ასევე მიწაზე, ძალიან მაღალი დონის ჯიცერია, ყველა პოზიციიდან აქვს შეტევა, ძირიდან, ზევიდან, გვერდიდან, საერთოდ ყველაფერს აკეთებს, აქტიური გარდი აქვს, ძირს თუ ჩაიყვან, ქვემოდან ყველაფერს შეეცდება, რომ რაღაცა მოგიფიქროს და რაღაცა დაიჭიროს. ამ ორი მარცხის წინ ტაცურო ტაირასთან აქვს მოგებული და იმის წინ ბრენდონ მორენოსთან. ვფიქრობ ძალიან კაი ორი მოგებაა ეს, მით უმეტეს ტაცურო ტაირასთან. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ ამ ჯგუფში ლონერ კავანას აქვს 1 და 42, ხოლო ბრენდონ როივალს 2 და 82. ძალიან დიდი ფავორიტია ლონერ კავანა, რასაც ნახდად არ ვეთანხმები, არ ვფიქრობ, რომ მსგავსი ფავორიტი უნდა იყოს. მე უფრო პიკემს გავხდიდი ამ ჯგუფს, ანუ ერთნაირ კოეფიციენტებს მივცემდი მებრძოლებს. ძალიან მომეწონა ლონერ კავანას წინა ჯგუფში, რაც დავინახე მისგან. 3 რაუნდიან ჯგუფში ვფიქრობ, რომ მოუგებს ბრენდონ როივალს. იქიდან გამომდინარე თუ რა აქტიურია თავიდანვე როივალი და როგორ პრესინგს ახორციელებს საერთოდ თავის ყველა მეტოქეზე, ვფიქრობ რამეზე შეიძლება დაიჭიროს კავანამ ზუსტად ისე, როგორც კაპემ დაიჭირა წინა ჯგუფში, ან პირველ მეორე რაუნდს მოუგებს კავანა და დესიჟენით საბოლოო ჯამში დარჩება გამარჯვებული. ზუსტად ამიტომ ჩემი პიკი იქნება ლონერ კავანა, თუმცა კიდევ ერთხელ კოეფიციენტები ვფიქრობ ძალიან არარეალურია. ეს არის ჩემი პროგნოზები, ანუ ბეტინგ პიკები არ არის, უბრალო ფაით პიკებია, განსხვავდება ბეტინგ პიკები და უბრალო პროგნოზები ერთმანეთისგან. ბეტინგ პიკები მექნება შემდეგ ვიდეოში ვილაპარაკებ ბეტინგის მხრივ ამ ჯგუფზე, სუფთა ესე პროგნოზი ჩემი იქნება ლონერ კავანა. მივადექით კინგ გრინის ჯგუფს ტერენს მაკინის წინააღმდეგ. ბობი კინგ გრინი, UFC ვეტერანი, 35-17 1-ზე ბალანსით, ვისთან არა აქვს ბობის უკვე ნაჩხუბარი, საერთოდ მთელი lightweight-ის დივიზიონი დატესტილი ყავს. უკვე ასაკშია ბობი, 39 წლისაა, თავისი კარიერის ბოლოსკენ მიდის, მაგრამ მშვენივრად გამოიყურება. იმის შემდეგ, რაც 2 წაგება ჰქონდა პედისთან და მაურისიო რუფისთან, პედისთან გაიგუდა და რუფიმ უმძიმეს ნოკაუტში გაუშვა, მაგრამ აგერ 2025 წლიდან ლენს გიბსონთან აქვს მოგებული პირველი ჯგუფი, რაც მშვენიერი მოგებაა. ლენს გიბსონმა თავის დებიუტი ჩაატარა ბობისთან და ბობიმ აჯობა 3 რაუნდი მოუგო, მართალია სპლიტ დესიჟენით აქვს მოგებული ბობის, მაგრამ ერთი მსაჯი რას უყურებდა იმ ჯგუფში არ ვიცი. სისულელია იმ ჯგუფის ლენს გიბსონისთვის მიცემა, მაგრამ ამაზე ხა არ გავაგზელებ, ეს ყველამ კარგად ვიცით მსაჯები რასაც აკეთებენ UFC-ში და ძალიან ბევრჯერ გვაქვს უკვე ესეთი სხვადასხვა სისულელე დესიჟენები, მიჩვეული ვართ ამას უკვე. მაგის შემდეგ დენიელ ზელჰუბერთან აქვს, ესეც მშვენიერი მოგებაა. მეორე რაუნდში დააფინიშა ზელჰუბერი, ამ ჯგუფშიც ანდერდოგი იყო ბობი და ბოლოს ჯერემი სტიფენსი პირველივე რაუნდში გაგუდა, გადაუარა ბებერ ჯერემი სტიფენს. ტერენს მაკინის რაც შეეხება 18-8-ზე აქვს ბალანსი, ბევრად ახალგაზრდაა, 31 წლისაა. ეს კაცი არის kill or die. წარმოიდგინეთ 26 ჯგუფი აქვს კარიერაში, პროფესიონალურ კარიერაში და მესამე რაუნდში არც ერთხელ არ არის ნამყოფი. ან კლავს თავის მეტოქეს პირველ რაუნდში, ან გადაიტანენ ხოლმე თავისი მეტოქეები მის ქარცელს და შემდეგ აქეთ აფინიშებენ, იმიტომ რომ იღლება სადღაც 3-4 წუთი აქვს სულ ტერენს მაკინის, ან ამ 3-4 წუთში მოკლავს თავის მეტოქეს, გადაულის, ან დაიღლება მერე, თუ
ვერ დააფინიშა მეტოქე და აქეთ აფინიშებენ. ბოლოს კაილ ნელსონს მოუგო 24 წამში, იმის წინ კრის დანკანთან წააგო პირველ რაუნდში ასევე, პირველ რაუნდის ნახევარში 2-30 აქვს წაგებული, თავიდან გაარტყა ძალიან ბევრი დანკანს, უბრალოდ შეჭამა დანკანმა მისი დარტყმები და მერე აქეთ დააფინიშა. ძირითადად როგორც ხდება ხოლმე, ბორშევი ყავს 55 წამში დაფინიშებული იმის წინ, ჰაძოვიჩი ყავს 2 წუთში, რიბოვიჩთან აქვს 37 წამში წაგებული უდიდესი ჰედკიკით. მაგ ჯგუფში მართლა მეგონა რომ მოკვდა ტერეს მაკინი, ისეთი ნოკაუტი იყო. ბრენდონ მაროტი ყავს 20 წამში დამარცხებული, 1 წუთში და 25 წამში მაიკ ბრიდენი, ნაზიმ სადიხოვმა მეორე რაუნდის პირველ წუთში დააფინიშა rear naked-ით. და ბონფიმს ყავს მეორე რაუნდში. რო ჩაყვე ესე ძალიან გაუყვები, მოკლედ, ან პირველ რაუნდში უგებს თავის მეტოქეს, ან პირველი რაუნდის ბოლოსკენ უფრო ძირითადად ფინიშდება, ან მეორე რაუნდის დასაწყისში. ამ ჯგუფშიც არ ველოდები განსხვავებულს. ტერეს მაკინი იცის რა მებრძოლიცაა, იცის რასაც აკეთებს, ყველა თავის მეტოქემაც ასევე იცის, არ შეცვლის გეგმას, გააკეთებს ზუსტად იმას, რასაც სულ აკეთებს. გამოვა რინგზე და პირველი 2-3 წუთი შეეცდება, რომ საერთოდ ყველაფერი ესროლოს ბობის გაარტყას და დააფინიშოს. თუ ვერ მოახერხა, აუცილებლად ბობი გაუკეთებს შემდეგ იმას, რასაც უნდა. როგორც სტრაიკინგი, ასევე ჭიდაობაც აქვს ტერეს მაკინის, ძალიან კაი გრაუნდ სკილები აქვს საბმიშენებიც თავის კარიერაში, თუმცა ამ ჯგუფში ვფიქრობ, რომ ბობისთან ალბათ უფრო სტრაიკინგი შეეცდება, დარტყმებზე გააკეთებს ყურადღებას. იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით ბობის როგორი სტილი აქვს, ხელები დაშვებული აქვს ძირს და არიცავს თავს, უბრალოდ head movement-ით ცდილობს რომ აიცილოს დარტყმები, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდია მისთვის ამ ჯგუფში, ამ 3-4 წუთში ძალიან დიდ საფრთხეში იქნება ბობი. არ ვიცი, რა ვიციო მართლა, ძალიან 50-50 ჯგუფია, ანუ სხვა ვარიანტი არ არის მართლა რა. ან პირველ 3 წუთში მოიგებს ტერეს მაკინი, ან შემდეგ გაიღლება და ბობი აქეთ დააფინიშებს. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, 1 და 66 აქვს ტერეს მაკინის, ხოლო ბობის აქვს 2 და 18, ანდერდოგია ბობი და აშკარად ენდობიან ტერეს მაკინის ამ 3 წუთს. ძალიან მიჭირს პიკის გაკეთება. ვიტყოდი უმარტივესად 1/5 რაუნდზე ნაკლებს, მაგრამ ძალიან ისეთი პიკია ეგ. ყველა ტერეს მაკინის ჯგუფში 1/5 რაუნდზე ნაკლებს აქვს მინიმალური კოეფიციენტი. მინდა რომ რომელიმე მებრძოლის პიკი გავაკეთო, უბრალოდ აი ეხლაც ვფიქრობ რომელი ავირჩიო უფრო რომლისკენ გადავიხარო. მოდი მაინც უფრო ტერეს მაკინისკენ გადავიხრები და მივენდობი. მარტო იქიდან გამომდინარე რომ ასაკშია ბობი უკვე და აი ეს ხელით ჩამოშვებული მისი სტილი, ვფიქრობ ძალიან ცუდია ამ ჯგუფში. რაღაც მომენტში ერთს მაინც გაარტყავს ტერეს მაკინი და დიდი შანსია რომ ეგრევე გათიშოს რა, თან გვინახავს ჩვენ მსგავსად ბობი გრინი გათიშული, თუნდაც რუფისთან და ჯალინ თორნერთან მახსენდება კიდე. საჯმარო არ გააჩერა ის ჯგუფი, კი რა მოკლეს მაგ ჯგუფში ბობი გრინი საერთოდ. მოკლედ საბოლოოდ ჩემპიკი იქნება ტერეს მაკინი პირველ რაუნდში. გადავიდით პრელიმების ჯგუფებზე, შეგახსენებთ რომ დავალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხით თუ არ გაქვთ გამოწერილი და დამიწერეთ კომენტარები, დავაჰაიპოთ, მოვხოდოთ. შემდეგი ჯგუფი პრელიმების ბოლო ჯგუფი გვაქვს რობერტ ვიტეკერი, ნიკიტა კრილოვის წინააღმდეგ. საინტერესოა რობერტ ვიტეკერი პრელიმებში ძალიან დიდი ხანია არ გვინახავს, ძირითადად main event-ია ხოლმე ეს კაცი და ეხლა პრელიმებში ჩასვეს, იმიტომ რომ light heavyweight-ში ადის middleweight-დან. მებრძოლი, რომელსაც თავისი კარიერა welterweight-ში აქვს დაწყებული, middleweight-ში ჩემპიონი იყო და ეხლა light heavyweight-ში გააგრძელებს ასპარეზობას. იქიდან გამომდინარე, რომ თავის კარიერის უკვე ბოლოსკენაა ბობი ნაკლსი. მართალია არ არის ძალიან ასაკში, 35 წლისაა, მაგრამ აქვს უდიდესი კარიერა 2012 წლიდან ჩხუბობს UFC-ში. კარიერის უდიდესი ნაწილი აქვს middleweight-ის top დონეზე ჩატარებული. ჩემპიონი იყო, როგორც თქვი, თუმცა იმის შემდეგ, რაც ისრაელ ადესანია მოვიდა ამ წონაში, ვერ მოახერხა ისრაელის დამარცხება და ასე ვთქვათ, გეითკიპერი იყო, მეორე ნომერი იყო სულ და უბრალოდ ისრაელ ადესანიას ვერ უგებდა, სხვას ყველას უგებდა, ვისაც უნდოდა რომ ქამარზე მისულიყო, ასე ვთქვათ, არ უშვებდა ქამარზე, იცავდა იზის, ასე ვთქვათ, სამეფო კარის დარაჯი იყო. ბოლოს უკვე ცუდად წავიდა ამბები, ბოლო 2 წელია
ორი მარცხია ქზედიზე ტრენერ დერიდერთან და ხამზათთან. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ორივე მებრძოლმა რაღაცნაირად ფიზიკურად დაჯაბნა, შეიძლება ითქვას. აი თუნდაც იმის წინ კიდე დრიკუსასთან რაც აქვს წაგება 2023 წელს, დრიკუს დუპლესიც ძალიან ისეთი მასიური მებრძოლია და თავისი ფიზიკურობით შეიძლება ითქვას, რომ დაჯაბნა და გადაუვარა დააფინიშა რობერტ ვიტეკერი, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ანუ middleweight-ში არ იყო ძალიან დიდი და ფიზიკური რობერტ ვიტეკერი, თან როგორც თქვი, welterweight-დან არის ამოსული, welterweight-შიც რო რამე შეეძლო ასპარეზობა. ეხლა კი light heavyweight-ში ბევრად უფრო დიდ მებრძოლებთან მოუწევს ჩხუბი, რაც მე პირადად არ მომწონს ძალიან მისთვის. მართალია იძახიან lightman skills, ანუ როცა დაბალი წონიდან კაცი ადის მაღლა, ბევრად უფრო სწრაფია, ბევრად უფრო ტექნიკურია ხოლმე, თუმცა არ ვიცი რამდენად წარმატებული იქნება რობერტ ვიტეკერისთვის ეს, მაგრამ პირველი ჩხუბი light heavyweight-ში რაც აქვს, ნიკიტა კრილოვის წინააღმდეგ ვფიქრობ, ნიკიტა კრილოვი არ არის მაღალი დონის მებრძოლი, თუმცა ესეც ფიზიკურად უფრო დიდია რობერტ ვიტეკერზე, 8 სანტიმეტრით მაღალია სიმაღლეში და 10 სანტიმეტრით უფრო გრძელი ხელები აქვს. ძალიან უცნაური ჩხუბია. ვფიქრობ ნიკიტა კრილოვს თუ ვერ გაცდა ეხლა, არ აქვს აზრი ამ წონაში კარიერის გაგრძელებას. მით უმეტეს თუ დაფინიშდა მაღალ დონეზე აუცილებლად აჯობებენ. ბოლო ჩხუბი ნიკიტა კრილოვს მოგებული აქვს მოდესტას ბუკაუსკასთან. იმის წინ ბოგდან გუსკოვთან აქვს წაგებული პირველ რაუნდში და დომინიკ რეიესთან აქვს ნორმალური სტრაიკინგი და ასევე ჭიდაობა შეუძლია, აქვს კარიერაში მოგებული ჩხუბები თავისი ჭიდაობით და გრეპლინგით, აქვს საბმიშენებითაც მოგებული და საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ მშვენიერი ტესტი იქნება ბობი ნაკლსისთვის. შეps რო ჩავხედოთ 2.23 აქვს კრილოვს, ხოლო ვიტეკერს 1.64. ფავორიტია ვიტეკერი, როგორც ხედავთ, ცოტა უცნაური კოეფიციენტებია ჩემთვის. ძალიან მიჭირს რომელიმე მებრძოლის არჩევა, იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, სატესტო ჩხუბია ეს ვიტეკერისთვის. ამიტომ ვიტყვი, რომ decision-ამდე მივა ეს ჩხუბი. გადაწყვეტილებით მორჩება 2.5 რაუნდზე მეტს გავაკეთებ picks. გადავედით შემდეგ ჩხუბზე, გეიბლ სტივსონი, ელიშა ელისონის წინააღმდეგ. გეიბლ სტივსონი 26 წლის ოქროს ოლიმპიური ოქროს მედალოსანი ჭიდაობაში, თავისუფალი სტილით ჭიდაობაში, რომელმაც სულ ეხლახანს დაიწყო კარიერა, წინა წელს პროფესიონალური MMA-ის კარიერა და ძალიან დიდი ჰაიპით გაიჩნდა უკვე UFC-ში, 3-0-ზე ბალანსი, დაუმარცხებელი, თავისი ყველა მეტოქე პირველ რაუნდში ყავს დაფინიშებული, ახალი ბონიკალი ყავს UFC-ში, თავისუფლად შეიძლება ითქვას, ძალიან ბევრი ფანი ყავს ამ კაცს ამერიკაში, ძალიან დიდი ჰაიპი აქვს, ვარჯიშობს და მთავარი მწვრთნელი ყავს tweet ჯონ ჯონსი, ძალიან სწრაფი და მოქნილი heavyweight-ია, მართლა მაღალი დონის მოჭიდავეა, თუმცა არ ყავს ნანახი პირველი რაუნდის შემდეგ, როცა შეიძლება რომ მისი ჭიდაობა ვერ გამოიყენოს, მეორე-მესამე რაუნდში მოკლედ არ ყავს ნანახი, რამდენად მოახერხებს თავისი კარდიოს შენარჩუნებას, ან რამდენად აიტანს მძიმე დარტყმას. აუცილებლად ნახავთ ამას UFC-ში, თუმცა მაინც heavyweight-ია, heavyweight-ში მოიხსენება საკმაოდ დაბალი დონეა და ვფიქრობ, რომ სულ რო არაფერი თავისი მხოლოდ აი ამ მაღალი დონის ჭიდაობით მაინც ბევრს მიაღწევს. აქვს ყველაფერი ამ კაცს იმისთვის, რომ მიაღწიოს კამრამდე, მაგრამ ჯერ ძალიან ადრეა. ვფიქრობ, ესე არ დაფუშავს UFC და ძალიან ნელ-ნელა step by step აიყვანს მაღალ დონეზე. და ზუსტად პირველი ბრძოლაც ელიშა ელისონის წინააღმდეგ ექნება. 29 წლის მებრძოლია ელიშა ელისონი, საკმაოდ დაბალი დონის მებრძოლია, 5-2-ზე აქვს ბალანსი, ერთი ჩხუბი აქვს UFC-ში ჩატარებული, ბრენდო პერიჩიც ეჩხუბა და პირველ რაუნდში დააფინიშა ბრენდო პერიჩიშმა. ბევრს ვერ ვილაპარაკებ ამ ჩხუბზე, უმარტივესად გავაკეთებ picks და ვიტყვი, რომ გეიბლ სტივსონი დარჩება გამარჯვებული. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, 1-დან 0-1 აქვს ეხლა ჩემთან გეიბლ სტივსონს. UFC-ის ისტორიაში ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ალბათ სულ რამდენჯერმე ყოფილა მსგავსი ფავორიტი. 19 და 75 აქვს ელიშა ელისონს. და ვფიქრობ, რომ პირველი რაუნდში მსგავსად როგორც წინა თავის მეტოქეებს მოუგო გეიბლ სტივსონმა, იგივენაირად მოუგებს ელიშა ელისონსაც. შემდეგ ჩხუბი კოდი გარბრანტი, ედრიან იანეზის წინააღმდეგ.
კოდი გარბრანტი ბენთემოითის ყოფილი ჩემპიონი, რომელიც ერთხელ აქვს კამარი მოპოვებული, შემდეგ ჯგუფში ეგრევე დაკარგა, თუმცა ჩემპიონი იყო, ამას ვერავინ ვერ წაართმევს და კოდის ერთი ჯგუფი თუნდაც არის ისტორიული ჯგუფი. ჩემი ალბათ ყველაზე საყვარელი ჯგუფია UFC-ში 2016 წელსა და ეს ის დროა, როცა დავიწყე UFC-ს ყურება, ძალიან ბევრჯერ მაქვს ნანახი, თუნდაც მაგ წელს. ეგ ჯგუფი ფენომენალური ჯგუფი იყო კოდისგან, თან მით უმეტეს მაშინ ძალიან გამიკვირდა, ჩემთვის იყო აი ესეთი მაშინ რაც კოდი რასაც უკეთებდა დომინიკ კრუს, იმდენად ადვილად მოუგო და ისე წაუვიდა ეგ ჯგუფი კოდის, საერთოდ ყველაფერს უკეთებდა კრუს, თან ეცეკვებოდა, ეთამაშებოდა, ვისაც არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად უყურეთ. მოიპოვა მაგ ჯგუფში დომინიკ კრუზის წინააღმდეგ კოდი კამარი, თან მაშინდელი დომინიკ კრუზი მეფობდა, ძალიან მაგარი ჩემპიონი იყო და მერე კოდის ჯგუფები მოდის TJ დილაშოსთან, ადრე გუნდელები იყვნენ, TJ და კოდი სპარინგ პარტნიორები იყვნენ, მერე რაღაც მოუვიდათ ხიპიში ერთმანეთში, დიდი ბილდაპი ჰქონდა მაგ ჯგუფებს, მახსოვს, ორჯერ ეჭუბა ზედიზედ TJ-მ და ორივეჯერ მოუგო კოდის, ორივე ჯგუფში დააფინიშა და გათიშა კოდი, თუმცა მერე TJ-ს ამოუგდეს სტეროიდები და მოკლედ ერთი ამბები იყო, კოდი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მებრძოლია, ეხლა ძალიან შეცვლილია დომინიკ კრუზის ჯგუფი რო ავიღოთ, მაგ ჯგუფში კოდი და ეხლანდელი კოდი საერთოდ სხვადასხვა მებრძოლები არიან, ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემები ცხოვრებაში კოდის და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერმა იქონია გავლენა მასზე და მის კარიერაზე. ბოლოს ამ ჯგუფიდან ორი წაგებული აქვს კოდის. ბოლოს ლონგშაუს მოუგო, თუმცა ძალიან ცუდი ჯგუფი იყო. პირველ რაუნდში მართალია ნოკდაუნი მიცა ლონგშაუს და პირველი რაუნდი მოუგო, მაგრამ მეორე და მესამე რაუნდები წააგო, როცა ერთ რაუნდს მოიგებს ან მეორეს, მერე ცდილობს რომ უბრალოდ როგორმე გადარჩეს, ისტრაფი კიდევ აქვს შენარჩუნებული უბრალოდ, ყბა აქვს ძალიან სუსტი, როცა პრესავენ ხოლმე მეტოქეები, აშკარად გაურბის ხოლმე, ლონგშაუსთან იმ ჯგუფს რაც შეეხება, მეორე და მესამე რაუნდში უბრალოდ ლონგშაუს ორი ქულა დააკლეს და მარტო მაგიტო მოიგო ეგ ჯგუფი, სხვანაირად მეორე და მესამე რაუნდში წააგო, ვერაფერი ვერ ქნა, მოკლედ ძალიან არ მომწონს ეხლა კოდი გარბრანტი როგორც მებრძოლი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მალე გავა პენსიაზე, იმიტომ რომ აღარ მინდა ვიხილო ესეთი კოდი. სამწუხაროდ ედრიან იანესი ეჭუბება ეხლა და ვფიქრობ რომ დამარცხდება ამ ჯგუფში. ედრიან იანესი არის სტრაიკერი მებრძოლი ძირითადად უმძიმესი ხელებით და მსგავსად კოდისა მასაც მშვენივრად აქვს UFC-ში დაწყებული კარიერა, მახსოვს ედრიან იანეზის ჰაიპი, 5 ჯგუფი ჰქონდა ზედიზედ მოგებული, ამ 5-დან 4 ჯგუფი ჰქონდა ნოკაუტით და 5-ვე ჯგუფში აქვს ბონუსი აღებული, ბოლო აგერ 4 ჯგუფია, ბოლო 4 ჯგუფიდან 3 წაგება აქვს, 1 მოგება და 1 ფრე. ბოლო ჯგუფი რიგისიმოს ეჭუბა, ფრე მორჩა ეგ ჯგუფი, მესამე რაუნდში 10 რო მოუგო ედრიან იანეზმა, პირველი ორი წაგებული ჰქონდა, შეიძლებოდა იანეზისთვის პირველი რაუნდის მიცემა, მაგრამ ფრე მორჩა. დანიელ მარკოსთან აქვს იმის წინ სალვადორი ყავს დაფინიშებული, ვინისიუს სალვადორი. ეხლა ვნახე რიკი სიმონთან, რომ ბევრად კარგად გამოიყურებოდა ვიდრე ბოლო დროებში. არ მომწონს ეხლა რომ კოდისთან ექნება ჯგუფი, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებლად მოუგებს და ძალიან დიდი შანსია, მგონია რომ კოდი დააფინიშოს, დაანოკაუტოს, ვიხილოთ ის იანეზი, ის ძველი იანეზი, ედრიან იანეზი დარჩება ამ ჯგუფში გამარჯვებული ნოკაუტით. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, 1 და 20 აქვს იანეს, ძალიან დიდი ფავორიტია, ხოლო კოდის აქვს 4 და 35. გადავიდეთ შემდეგ ჯგუფზე, კაი კამაკა მესამე, ლუკ რაილის წინააღმდეგ. ლუკ რაილი ინგლისელი დაუმარცხებელი მებრძოლი, პედი პიმბლეტის დარბაზიდან 13-0-ზე ბალანსით. ორი ჯგუფია, რაც UFC-შია, მესამე ჯგუფებს ეხლა Cage Warriors-იდან არის გადმოსული, სტრაიკერია, საკმაოდ კარგი დონის სტრაიკერია, ახალგაზრდა ბიჭია, 27 წლის არის. წინა ჯგუფში მაიკლ ასველი დაამარცხა ლონდონში decision-ით და იმის წინ ბოგდან გრადთან ჰქონდა
დებიუტი მეორე რაუნდში დააფინიშა, დაანოკაუტა. თავიდან ეჭიდავა ბოგდან გრადი პირველ რაუნდში. გითხარით რომ 1-0 სტრაიკერია ეს ბიჭი და ბოგდან გრადი ზუსტად ცდილობდა რომ თავისი ჭიდაობით დაემარცხებინა. ფედერვეიტში ჭუბობს, პედიც არ არის მასზე ძალიან დიდი და პედისთან ერთად ვარჯიში წაადგება მას აუცილებლად მომავალში. თუნდაც მარტო გრეპლინგში რომ იმუშაოს პედისთან. კაიკამაკას რაც შეეხება კაიკამაკა სულ ეხლახანს დაგვიბრუნდა UFC-ში. ერთი ჭუბი აქვს ჩატარებული, ეხლა დაკოტა ჰოუპს მოუგო split decision-ი. თავიდან იყო UFC-ში 4 ჭუბი აქვს UFC-ში ჩატარებული, მაგრამ გაუშვეს. ბელატორში მოღვაწეობდა, ბელატორი დაიშალა PFL-ში, ბოლოს TAFNAF-ში აქვს ნაჭუბარი, ლას-ვეგასში. ნორმალური დონის მებრძოლია, არ არის ცუდი მებრძოლი და ზუსტად მაგიტო დააბრუნა ეხლა UFC-ი. ძირითადად გომში უყვარს ჭუბი, თუმცა შეუძლია ჭიდაობაც და აქვს რაღაც დონის გრეპლინგიც. შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერი აქვს საშუალო დონეზე. ვფიქრობ, რომ მისი სკილები არ არის საკმარისი, რომ დაამარცხოს ლუკ რაილი ამ ჭუბში. ვფიქრობ, დგომში ბევრად უკეთესია ლუკ რაილი მასზე და არ ვფიქრობ, რომ მას შეუძლია ლუკ რაილის ძირს გადაყვანა და მისი გაჩერება. ვფიქრობ, დიდი შანსია, რომ ეს ჭუბი decision-ამდე მივიდეს. არ მგონია მაინც, რომ დააფინიშებს ლუკ რაილი მას დგომში, მაგრამ არ გამიკვირდება თუ მაინც მოახერხა. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, ფავორიტია ლუკ რაილი, რა თქმა უნდა, 1.31 აქვს, კაიკამაკას 3.37 და ჩემპიონი იქნება ლუკ რაილის გამარჯვება. გადავედით შემდეგ ჭუბზე და შემდეგი ჭუბი გვაქვს ერთადერთი ქალების დაპირისპირება ამ კარტზე, ტრეისი კორტეზი კონგ ვონგის წინააღმდეგ. ეს ჭუბი არის ბუქმეიკერებისთვის ყველაზე ახლო ჭუბი, ანუ კოეფიციენტები ყველაზე ახლოს ამ ჭუბშია. ტრეისი კორტეზს აქვს 1.93, კონგ ვონგს აქვს 1.93. უფრო დიდი ანდერდოგი იყო წინა დღეებში ტრეისი, ეხლა ცოტა დაეწია კუში. საკმაოდ დიდი ხანია ტრეისი კორტეზი უკვე UFC-ში 2019 წლიდან მოღვაწეობს. ძირითადად აქვს მოგებები, ყველა მოგება აქვს decision-ით და წაგებები როუსთან აქვს ბოლოს წინა წაგება, decision-ით წააგო როუს ნამაიუნესთან. და აი ბოლო ჭუბი, რაც ქონდა წინა წლის ბოლოს ერინ ბლენჩფილდთან რემატჩი ჩაატარა და მეორე რაუნდში ბლენჩფილდმა რეარ ნეიქედით დააფინიშა. არ ვფიქრობ, რომ ტრეისი კორტეზი საჩემპიონო დონის მებრძოლია, კარგად მიქსავს თავის სტილს, ჭიდაობს, დგომში ჭუბობს, ჯიუ-ჯიტსუ არ აქვს მაღალი დონის, მაგრამ თავისი ჭიდაობით აკონტროლებს ხოლმე მეტოქეებს. წინა ჭუბში ბლენჩფილდთან თავისი უკეთეს მოჭიდავ ესე ჭუბა და ვერ მოახერხა მისი დამარცხება. როუსთანაც ზუსტად ვერ მოახერხა თავისი ჭიდაობის წარმოჩენა. ვფიქრობ, მომავალშიც აი თავისი უკეთეს მოჭიდავეს თუ შეხვდება, დამარცხდება ხოლმე. ეხლა ხვდება კონგ ვენგს, კონგ ვენგისგან მსგავსი საფრთხე არ ემუქრება, იმიტომ რომ 1-0 სტრაიკერია კონგ ვენგი, ძალიან მაღალი დონის კიკბოქსიორია, დაჟე UFC-მდე კიკბოქსინგში ერთი ბრძოლა აქვს ჩატარებული 2015 წელს ვალენტინა შევჩენკოს წინააღმდეგ და მოგებული აქვს, რაც ძალიან მაგარი მოგებაა, იქიდან გამომდინარე თუ რა დონის მებრძოლია შევჩენკო, მართალია ძალიან დიდი ხნის წინ იყო, მაგრამ მაშინაც საკმაოდ მაღალი დონის მებრძოლი იყო ვალენტინა. ეხლა UFC-ში სულ აქვს ჩატარებული 6 ჭუბი და ერთი აქვს წაგება, მართლა ძალიან მაღალი დონის კიკბოქსიორია ეს გოგო და აი დგომში, სულ დგომში ვისაც ეჭუბება, ძალიან მაგრა ჩაგრავს ხოლმე, რაც შევამჩნიე მე პირადად კონგ ვენგის ჭუბებში. ასე თუ ისე რაღაცნაირი სუსტი ყბა აქვს ამ გოგოს. აი გაბრიელა ფერნანდეზმაც მეორე რაუნდში კონტრშეტევაზე დაიჭირა, დასვა ძირს, მერე ჩახვა შეაჭდა ზურგზე და გაგუდა. გრეპლინგში თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ პრობლემები აქვს და ძირითადად ცდილობენ ხოლმე მაინც მის ძირს გადაყვანას, იმიტომ რომ დგომში ყველას პრობლემას უქმნის. ბოლო თავის ჭუბში ედუარდა მორას წინააღმდეგ, მოკლედ პირველი რაუნდი მოუგო მორას იმ ჭუბში, მეორე რაუნდში მორამ ათრია, ქვემოთ ყავდა, ძალიან ახლოს იყო მორა, რომ დაეფინიშებინა, დაესაბმითებინა, მაგრამ გადაურჩა კონგ ვენგი მაგრაუნდს და მესამე რაუნდში მერე ამოუკაჩა, აქეთ ყავდა ძირს ჩაყვანილი მოურა და ზურგზე ეჯდა, ბოლო წამები დაჟე თითქმის ბოლომდე შეგრული ქონდა ხელები უკნიდან და ძალიან დიდი შანსი ქონდა, რომ დაესაბმითებინა, მაგრამ არ არის ეს გოგო გრეპლერი, არ იცის ქვემოთ როგორ უნდა დააფინიშოს მეტოქე, ძალაც არ იყო, თან დაღლილები იყვნენ, თან ძალიან back-to-back fight-ი იყო, ორივე გასისხრულები იყვნენ, მორა განსაკუთრებით სუწითელი იყო. საბოლოოდ მაგ ჭუბში პირველი და მესამე რაუნდის მოგების გამო
დარჩა კონგუენგი გამარჯვებული. ჩვენ ეხლადელ მატჩაპს რაც შეეხება, უფრო გადავიხრები ტრეისი კორტეზისკენ, უფრო გამოცდილია, უფრო შეკრული მებრძოლია და ძალიან მომწონს საშიშროება ტრეისისგან ჭიდაობის მხრივ, ანუ ფიქრობ, რომ ჩაიყვანს ძირს და ფიქრობ, რომ შესაძლებელია კონგუენგის ძირს გაჩერება. არ ფიქრობ, რომ ქვემოთ დააფინიშებს ტრეისი, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც არ არის ფინიშერი, არ აქვს კაი ჩოუკები, თან მოურა მგონია, რომ უფრო კაი ჯიცერია, ვიდრე ტრეისი იყო. ედუარდა მოურაზე ვლაპარაკობ, კონგუენგი ვისაც ეჩხუბა წინა ჯგუფში, გადაურჩა იქ კონგუენგი მოურას ჯიუ-ჯიტსუს და ფიქრობ, რომ ტრეისის ჯიუ-ჯიტსუსაც გადაურჩება, მაგრამ საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ ტრეისი დარჩება გამარჯვებული ამ ჯგუფში, ზუსტად ამიტომ ჩემი პიკი იქნება ტრეისი კორტეზის გამარჯვება გადაწყვეტილებით. შემდეგი ჯგუფი ცეზარ ალმეიდა, დემიან პინასის წინააღმდეგ. ორივე მებრძოლი მოდიან დანა ვაითის კონტენდერების სერიიდან, ორივეს მან აქვს კონტრაქტი მოპოვებული. ცეზარ ალმეიდას უკვე 5 ჯგუფი აქვს ჩატარებული UFC-ში, 2 ჯგუფი აქვს აგება, 3 მოგებული აქვს. სტრაიკერია ეს კაცი, კიკბოქსინგიდან არის გადმოსული, კიკბოქსინგში აქვს ალექს პერეირასთან ჩატარებული 3 ჯგუფი, აქედან 1 დაჟე მოგებული აქვს ადრე ძალიან 2013 წელს. 38 წლისაა, ცოტა ასაკშია, მაგრამ თავისი აი ამ მაღალი დონის კიკბოქსინგის სკილებით, ასე თუ ისე ქაჩავს მაინც UFC-ში. ბოლო ჯგუფი ცეზარი ოლექსეიჩუკთან წააგო. ჯგუფში ოლექსეიჩუკმა 3 რაუნდი უბრალოდ ეჭიდავა. დგომში მაინც პრობლემებს უქმნის ხოლმე ყველას. აბდურაზაკ ალჰასანი ყავს გათიშული მანამდე პირველ რაუნდში. რაღაც მომენტში ალჰასანი ძალიან მაგარ დარტყმებს უტარებდა მახსოვს. ცუდად იჩხუბა ჩემი აზრით ალმეიდამ უბრალოდ მარცხენა ჰუკი ერთ მომენტში ისეთი ჩაუსვა ალჰასანს, რომ გააძრო თავი. გათიშა უგონოდ. მანამდე ერთი წაგება აქვს კიდე რომან კოპილოვთან. კოპილოვიც უტარებდა დიდ დარტყმებს მან, რაც არ მომწონს მისთვის ამ დაპირისპირებაში პინასის წინააღმდეგ, იმიტომ რომ პინასი არის უმძიმესი დამრტყმელი, როგორც გითხარით, კონტენდერების სერიიდან მოდის. ერთი ჯგუფი აქვს UFC-ში ჩატარებული, უეს შულს ეჩხუბა და პირველივე რაუნდში გათიშა ძალიან მარტივად. ამ დაპირისპირებაში ალმეიდას არ აქვს ჭიდაობის საფრთხე, იმიტომ რომ პინასი არის ერთპიროვნულად სტრაიკერი და ძალიან გვანან ან მხრივ ერთმანეთს ალმეიდა და პინასი, იმიტომ რომ ორივე მებრძოლის მეტოქეები ცდილობენ ხოლმე მათ ძირს გადაყვანას. ახალგაზრდა მებრძოლია პინასი, ძალიან 24 წლის არის, 9-1-ზე აქვს ბალანსი, თუმცა ის ერთი წაგებაც რაც აქვს, არალეგალური დარტყმის გამო აქვს. ამ დაპირისპირებაში მგონია, რომ პინასი დარჩება გამარჯვებული, უფრო ახალგაზრდაა, უფრო მძიმე დამრტყმელია. ორივე კიკბოქსიორები არიან, არ მომწონს ის ფაქტი, რომ ალმეიდა ესე ატარებს დარტყმებს. ფიქრობ რაღაც მომენტში პინასი გაუტარებს მძიმე დარტყმას, თავის მძიმე დარტყმას და გათიშავს მას. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, პინასი დიდი ფავორიტია, 1 და 42 აქვს. ცეზარ ალმეიდას 2 და 82. გადავედით შემდეგ ჯგუფზე, ფარიდ ბაშარატი, ჯონ გარზას წინააღმდეგ. ეს ჯგუფი სულ დღეს ჩაინიშნა. ფარიდ ბაშარატს უნდა ეჩხუბა ითინ იუინგის წინააღმდეგ. ძალიან მაგრა ველოდებოდი ამ ჯგუფს, მართლა ძალიან მაგარი ჯგუფი იყო. სამწუხაროდ ითინ იუინგი ამოვარდა ტრამვის გამო. ეხლა ჩაუშვეს short notice-ზე, როგორც ჩანს ფარიდ ბაშარატს, ჯონ გარზა. დებიუტი ექნება ჯონ გარზას UFC-ში, მიიღო შანსი ესეთ short notice-ზე. 6-1-ზე აქვს ბალანსი, 23 წლის ძალიან ახალგაზრდა მებრძოლია. არ ვიცი, ბევრი არაფერი ამ მებრძოლზე, უბრალოდ ერთი ჩახედვით, რაც შეგვიძლია მისი სტატისტიკიდან გამომდინარე, რო ვთქვათ, არის ის, რომ ფინიშერია, KO-ი აქვს, ძირითადად მოგებული ჯგუფები, ერთი წაგება რაც აქვს, ისიც აქვს KO-ი წაგებული. Fury FC-ში მოღვაწეობდა აქამდე, ეხლა მიეცემა უდიდესი შანსი, რომ წარმოაჩინოს თავისი თავი UFC-ში. რა თქმა უნდა, მისგან არავინ არ ელოდება ეხა გამარჯვებას, უბრალოდ უნდა აჩვენოს, რომ არის ღირსი UFC-ში დარჩენის. ფიქრობ, ძალიან რთული საქმე აქვს, იმიტომ რომ ფარიდ ბაშარატი არის უკვე ძალიან მაღალი დონის მებრძოლი, 15-0-ზე დაუმარცხებელი, 28 წლის. ბოლო ჯგუფი ჯინ მაცუმოტოსთან აქვს მოგებული, იმის წინ კრის კუტიერესთან, ნელ-ნელა ადის მაღალ დონეზე. ამ ჯგუფის შემდეგ ითენ იუინგთან თუ ვერ მოხერხდა ჯგუფი, უფრო უკეთეს ჯგუფს ჩაუნიშნავენ მას. რა თქმა უნდა,
ფიქრობ რომ მოიგებს ამ დაპირისპირებაში. სკილებს რაც შეეხება ფარიდ ბაშარატის არის მოჭიდავე ძირითადად ძალიან მძიმედ ეჭიდავება ხოლმე თავის მეტოქეებს, მაგრამ დგომშიც სტრაიკინგიც აქვს, ჯიუ-ჯიტსუც კარგი აქვს და გამძლეობაშიც აქამდე ჯერ პრობლემა არ შექმნია. ამ ჩხუბისთვის კოეფიციენტები არ გვაქვს, იქიდან გამომდინარე რომ უახლესი ჩხუბია. ბევრს ვეღარაფერს ვილაპარაკებ ამ ჩხუბზე და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩემი პიკი იქნება ამ ჩხუბში ფარიდ ბაშარატის გამარჯვება. გადავედით შემდეგ ჩხუბზე, რაიან განდრა ზაკ რისის წინააღმდეგ. რაიან განდრა ბრაზილიელი მებრძოლია 9-1 ბალანსით. დანავეთის კონტენდერების სერიაში აქვს მოპოვებული კონტრაქტი, ერთი ჩხუბი იჩხუბა იმის შემდეგ UFC-ში, ხოსე მედინას ეჩხუბა და პირველივე რაუნდში გათიშა. დანავეთის კონტენდერების სერიაში ფინიში აქვს აღებული. ფინიშერია ეს კაცი, უმძიმესი ხელები აქვს გრეპლინგ სკილებიც, რო ჩავხედოთ მის კარიერას, აქვს მოპოვებული საბმიშენითაც გამარჯვებები, თუმცა საკმაოდ დაბალ დონეზე აქვს ნაჩხუბარი და ვინც ყავს დაფინიშებული საკმაოდ დაბალი დონის მებრძოლები იყვნენ აქამდე. ეხლა ზაკ რისი იქნება მისი ყველაზე დიდი ტესტი, მართალია ზაკ რისიც ჩემი აზრით საკმაოდ დაბალი დონის მებრძოლია, თუმცა UFC-ში აქვს მას გამოცდილება, უკვე 8 ჩხუბი აქვს დაგროვებული. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ მახსოვს ზაკ რისი როცა შემოვიდა UFC-ში, მეგონა რომ ეხლა ხანს იყო, მაგრამ როგორც ჩანს, ბევრი ჩხუბი აქვს დაგროვებული იმის მერე 2023 წელს არის შემოსული. ამ 8 ჩხუბიდან 3 წაგება აქვს, 4 მოგება აქვს და 1 ნოუ კონტესტი დუმასის წინააღმდეგ. ბოლო ჩხუბი პერეირასთან წააგო სპლიტით. ეხლა პერეირასთან წაგება ცუდად ჩანს, ჩემი აზრით. გრეპლერია უფრო ზაკ რისი თავისი წონის middleweight-ისთვის დიდი არის, მაღალია, ძალიან გრძელი ხელები და ფეხები აქვს. უყვარს კიკებით ჩხუბი ძირითადად, ზაკ რისის კრივი მე ძალიან არ მომწონს, რაც მომწონს არის მისი ჯიუ-ჯიტსუ, შეუძლია მუშაობა თავისი ზურგიდან და უქმნის ხოლმე პრობლემებს თავის მეტოქეებს თუ ძირს ჩაიყვანენ. ამ ჩხუბშიც ვფიქრობ რაღაც მომენტში განდრამ თუ ჩაიყვანა ძირს, ქვემოდან ექნება შანსები, რომ რამეზე დაიჭიროს. ძალიან კარგად კრავს ტრაიანგლს ქვემოდან თავისი გრძელი ფეხებით, ზაკ რისი არმბარზეც კარგად გადადის. განდრა არ არის მაინც middleweight-ისთვის ძალიან დიდი, მაგრამ ძალიან ჩაფსკვნილი და ჯანიანია. ძალაში აუცილებლად ექნება უპირატესობა ზაკ რისის წინააღმდეგ. ფიქრობ დიდი შანსია რომ თავიდანვე გათიშოს განდრამ ზაკ რისი. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ ამ ჩხუბში 1.72-ია განდრას. ანდერდოგია ზაკ რისი ამ ჩხუბში 2.8 კოეფიციენტით, ხოლო ჩემ ფიქს რაც შეეხება ამ ჩხუბში მაინც ბევრი ფიქრის შემდეგ უფრო ზაკარი რისისკენ გადავიხრები. მომწონს მისი UFC-ში ეს გამოცდილება, ასე თუ ისე მაინც UFC-ის დონეზე აქვს ნაჩხუბარი. განდრა ბევრად დაბალ დონეზე ჩხუბობდა. ფიქრობ მიწაზე ექნება რის შანსები და დგომშიც ფიქრობ თავისი დისტანცია თუ დაიჭირა და ახლოს არ მიუშვა განდრა, შეუძლია რომ აჯობოს მას თავისი კიკებით და ჯებით, თუმცა იმასაც ვაცნობიერებ რომ პირველი რაუნდი მძიმე იქნება რისისთვის, იმიტომ რომ განდრა აუცილებლად წავა მოსაკლავად და სულ ერთი დარტყმა უნდა განდრას გამყავს მსგავსად ნანახი რისი გათიშული UFC-ში. საბოლოოდ ყოყმანით მაინც რისისკენ გადავიხრები და ვიტყვი რომ ის დარჩება ამ ჩხუბში გამარჯვებული. მივადექით ბოლო ჩხუბს, კოდი დერდენი ალესანდრო კოსტას წინააღმდეგ. არ ვიცი რატო არის ეს ჩხუბი პრელიმების პირველი ჩხუბი, ფიქრობ ბევრად მაღლა შეიძლება იყოს, ბევრად უკეთესი ჩხუბია ვიდრე პრელიმების სხვა ბევრი ჩხუბი, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ახლა ამას. კოდი დერდენი flyweight-ის OG ვეტერანი UFC-ში 35 წლის 18-10 აქვს ბალანსი, საკმაოდ დიდი კარიერა აქვს უკვე 2020 წლიდანაა UFC-ში, მაგრამ ამ 2020 წლიდან 17 ჩხუბი აქვს ჩატარებული, ეს იქნება მე-18 და დამეთანხმებით რომ ბევრი არის. ბოლოს ცუდად გამოიყურებოდა, ბოლო 5 ჩხუბიდან 4 წაგება აქვს, მაგრამ აი ბოლო ჩხუბი ჯაფელ ფილოსთან დიდი ანდერდოგი როცა იყო მოიგო, არავინ არ ელოდებოდა ამას, ყველა ელოდებოდა რომ ამასაც წააგებდა ფილოსთან და გაუშვებდნენ UFC-დან მას. ძალიან საშიში გრეპლერია ფილიო და ყველას ეგონა რომ დასაბავდა მას, მაგრამ აჯობა თავისი ჭიდაობით დაღალა ფილიო. ფიქრობ ამით შეინარჩუნა თავისი ადგილი UFC-ში
თან short notice-ად ჩაუჯდა Filios და ასე ვთქვათ, კეთილგანწყობა მოიპოვა UFC-სგან. ეხლა ალესანდრო კოსტა საკმაოდ რთული ჩხუბი იქნება მისთვის, დარწმუნებული ვარ. ოდე ოსბურნთან უნდა ეჩხუბა, მაგრამ ჩაიშალა ეს ჩხუბი, ოსბურნი ამოვარდა და ალესანდრო კოსტა ეხლა ხანს ჩაუსვეს. ძალიან აქტიურია კოსტა, უკვე ამ წელს ორი ჩხუბი გვაქვს მისი ნანახი, ორივე მოიგო, ორივე ფინიშით მოიგო. წინა ჩხუბში მეტ შნელი დააფინიშა პირველ რაუნდში უადვილესად და იმის წინ სტიუარტ ნიკოლს მეორე რაუნდში ბოდი შოტებით მოუგო. აჩვენა თავისი განვითარება. ბრაზილიელი მებრძოლია, რომელიც მექსიკაში ვარჯიშობს, ახალგაზრდაა, უფრო 30 წლისაა და ვარჯიშობს დიეგო ლოპეზის დარბაზში, ძალიან ახლო მეგობარია, სპარინგ პარტნიორია დიეგო ლოპეზის. ალესანდრო კოსტას და კოდი დორდენის სკილებს რაც შეეხება, ასე თუ ისე წააგვანან ერთმანეთს. დგომში ვფიქრობ, უფრო კაი სტრაიკერია კოსტა, მით უმეტეს ეხლა ბოლო ორი ჩხუბია, მე რასაც ვხედავ მის ჩხუბებში, ვფიქრობ განვითარებული აქვს უფრო სტრაიკინგი. ჭიდაობით მგონია ცოტა უფრო უკეთესია კოდი დორდენი მასზე, ჯიუ-ჯიტსუს რაც შეეხება, ვფიქრობ სადღაც ერთნაირი დონის აქვს, ალბათ უფრო უკეთესი გრეპლერ ფინიშერი იქნება კოსტა, შავი ქამარია ჯიუ-ჯიტსუში და შეუძლია მეტოქის დასაბმითება. ჯერჯერობით არ გვაქვს მისი საბმიშენი ნანახი UFC-ში, მაგრამ ვფიქრობ რაღაც მომენტში მოვა ამის დროც. 1.35 აქვს ალესანდრო კოსტას, კოდი დორდენს აქვს 3.12. ძალიან დიდი ფავორიტია კოსტა, არ ვფიქრობ რომ ამხელა ფავორიტი უნდა იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვფიქრობ რომ გამარჯვებული ამ ჩხუბში დარჩება ალესანდრო კოსტა. ვფიქრობ აქვს შანსი რომ დგომში დაანოკაუტოს დორდენი, თავიდანვე შეიძლება ეს გააკეთოს, ან ცოტა მერე ბოლოსკენ, მესამე რაუნდისკენ თან დორდენი ცოტა იღლება ხოლმე უფრო და მესამე რაუნდშიც აქვს მას ფინიშით წაგებები. ან დესიჟენით საბოლოო ჯამში ვფიქრობ კოსტა უნდა დარჩეს ამ ჩხუბში გამარჯვებული. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი UFC 329-ის პროგნოზები. მოკლედ მისტიკ მაკი ბრუნდება. არ ვიცი რამდენად წარმატებულად ამას კვირას გამთენიისას ვნახავთ. შეგახსენებთ რომ დავალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დამიწერეთ კომენტარები, რას ფიქრობთ ჩემ პიკებზე, რას ფიქრობთ საერთოდ კონორის დაბრუნებაზე. დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. შემდეგი ვიდეო იქნება ბეთინგ განხილვა ამ კარდის. დაელოდეთ მოკლედ და შევხვდებით შემდეგში. Peace out.